ქიმია, ექსპერიმენტი 2. დაჩქარებული ჟანგვა. ნებისმიერ ჩვენგანს უეჭველად ჰქონია შეხება ჟანგვის პროცესთან. უმეტეს შემთხვევაში იჟანგება ლითონისაგან დამზადებული ნივთები წყალთან კონტაქტის შემდეგ. დღეს ჩვენ ჩავატარებთ ექსპერიმენტს. დავინახავთ ჟანგვის პროცესის დაჩქარებულ ვარიანტს და კარგად გავეცნობით ამ მოვლენის არსს. ექსპერიმენტისათვის გვესაჭიროება რკინის ლურსმანი, ზუმფარა, წყალი, სუფრის მარილი, პერეჰიდროლი, ანუ წყალბადის ჟანგის 30%-იანი წყალხსნარი და საჭირო ჭურჭელი. პირველ რიგში ზუმფარას მეშვეობით კარგად გავასუფთავოთ ლურსმანი იმ შენაერთებისაგან, რომლებიც შესაძლებელია წარმოშობილიყო მის ზედაპირზე. გასუფთავებული ლურსმანი მოვათავსოთ ჭიქაში. დავასხათ ლურსმანს წყალი. ჩვენ ხედავთ, რომ უშუალოდ წყალთან რეაქცია არ მიმდინარეობს სწრაფად. დამტკიცებულია, რომ მარილის დამატება აჩქარებს ჟანგვის პროცესს. მაგრამ დაუყოვნებლივი ეფექტი ჯერჯერობით მაინც არ შეიმჩნევა. პერეჰიდროლის დამატებამ უნდა აჩქაროს რეაქცია. პერეჰიდროლი სახიფათო ნივთიერებაა, ამიტომ მასთან მუშაობისას აუცილებელია ხელთათმანების მოშველიება. ახლა უკვე ვხედავთ, რომ ჭიქაში საკმაოდ სწრაფად გამოიყოფა გაზის პატარა ბუშტუკები. ხოლო ლურსმანი იფარება ყავისფერი ნადებით, ანუ იჟანგება. ჟანგი არის რკინის ჟანგბადის და წყალბადის სხვადასხვა ნაერთების ნარევი, რომელიც არ იხსნება წყალში და აქვს მოყავისფრო შეფერილობა. პერეჰიდროლი არის ძლიერ მჟანგველი ნივთიერება, რომელიც აჩქარებს ლითონის ჟანგვას წყალთან შეხების დროს. და ამიტომ ჩვენ შეგვიძლია დავაკვირდეთ ლურსმანის სწრაფ ჟანგვას.